არსებობს სამნაირი სასამართლოდ. თქვენ მკითხეთ წეღან სანამ შემოვიდოდი და რა. რომელი სასამართლო ჯობიაო? მე ჩამოგითვლით და თქვენ თვითონ განსაჯეთ. სამნაირი სასამართლო ძირითადად. ალბათ მეტიც შეიძლება იყოს, მაგრამ სამიაზე პირველ. ეს არის ეგრეთ წოდებული შეფენების სასამართლო და ასიზებსაც ეძახიან ზოგჯერ. Zogert kovana şepeze. Esari sisrat siku çöntan sabçota kavşir istiyoruz. Ariz erti musamartlı ori sakal komsacı. Napit sacılı diyara. Sakal komsacı. Akar iti gans kovdu bayız. İmit gans kovdu baro. Am sakal komsacı lebs. Kuala isu pleba usrat profesyon musamartlıs. İsi niyaksuru liyari an iseti ve uplebe bit. Zustat iseti ve uplebe bit. Rukoc profesyonu musamartlıs. Da tuhaf muştu baro profesyonel musamartlı ambobstum harari damnaşave o. Kolo işin kliyan ro harari damnaşave imati gadis. İmdro işin ori ikne biyan. Da iz tadgin de bu. Eser iz sakhalkom sajule bi sajule. Da vin irçev sam sakhalkom sajule. Nu suadu şko sisteme bi egara irçev den irçi sakhsa. Rogor çiko çöntan o ise. Kermaniya işvana ila taizva. Meori aris napitsim sajule bi sajule. Rumeliz gulis mobs. Or სასამართლოს ერთი სახურავის ქვეშ. აქ არის დიდი ნაწილი, პროპორცია ისეთია, რომ დიდი ნაწილი, თქვა 12, 10 როა ან რაღაცა ეს არის არაპროფესიონალები, არა? და ერთი ან რამდენიმე შეიძლება ორიც იყოს სხვადასხვა სისტემები არსებობს, არის პროფესიული მოსამართლე. ისინი ადგენენ ფაქტებს, ესენი ადგენენ ნორმებს. ისინი არიან ნორმის სპეციალისტები, პროფესიონალები, ისინი არიან ფაქტის სპეციალისტები. Halkis tuvalet dana kuruyan babiye. Evet. Ama aman da artık aguri tavşi imaz. Aguri da artık tu kua, kua da artık. Kasıgı, ama siz sambobs. Kasıgı. Bagram, şeyle batu ara miviçniyo, tüçen tkitse bu le bat, rağaz gazetçi kamu korne bu le romeli met snoba. Ama suha cesmo samat le mido imaz ara ganat le bami le bu. Sagan ge bu. Ama ori pücü erti mo samat le stüs ver bagi uli, erti sa samat le stüs ver bagi uli da. Ors rogor mo uli tanat suha da suha nalista. Raz da oraya, sözcüler absolutorat gaugibari rogorunda gamicno pakti normi sagan. Ay magal tat, rotsa sambo ben rom. Verdikti gamu ak sa samat le sara. Verdikti unda gamu itanu sima, napit sa cüle bis kolegiyam. Gamu ak skibaton, verdikti da tuas damna şevye tu ara damna şevye, brale uliye tu ara brale. Ეს მარტო ფაქტია, მაშინ არა იურიდიული და ნორმატიული შეფასება ხო და თუ არის მაშინ როგორ გავმიჯნო ეს. ასე ძალიან ბევრი გაუგებრობა ამასთან დაკავშირებით და ეხლა მესამე როგორ სასამართლოა, ეს ორი ვიცით უკვე. სახალხო მსაჯულების სასამართლო ან ნაფიცი მსაჯულები. და ნაფიცი. მესამე არის მარტო პროფესიონალების სასამართლო. სადაც არც ერთია და არც მეორე. არც ერთი არა, მარტო პროფესიონალები არის. Bicho tuki im prinsipita shemoghebuli mesame ganshteba ro chven unda gavaketilshobilot politikuri sisuleleebi anu khalkhis mier akhirebuli ragatsa as tvat uitsobaze damqarebuli as tvat motkhovna amtsodnit mashin gaugebaria amitom arts erti saertashoris sasamartlo ar megulleba da arts sheileba igos aseti sadats urevia vinme ara profesional kholo profesionali mosamartlebis da პასუხი კითხვაზე, რომელი მოსასამართლო არის ყველაზე კარგი. მე მგონია რომ ალბათ ის, რასაც საერთაშორისო, იმიტომ ჩვენ ხომ ვენდობით იმ სასამართლოებს. ჩვენ ხომ არასდროს არ შეგვაქვს ეჭვი, მიუხედავად იმისა რომ არის იქაც საერთაშორისო. ანუ მარტო პროფესიონალები სადაც არის. მარტო პროფესიონალები.